კომენტარის გაკეთება ამ ადამიანის ნიჭიერებაზე ზედმეტი ერთი რამ ვიცი რომ 100 წლის მერე შენ პანთეონში იქნები ნამდვილად 100 წლის მერე ვერც მე ვერ მოვესწრები ალბათ ეს პანთეონზე იმიტომ რომ სუფთა ჰაერია და მე როგორც ვთქვი შეზღუდული ადგილები მაგრამ როგორღაც მოაგვარებები იქამდე მე არ ვიქნები არც მე ფინა შენ გაქვს ინფორმაცია რაღაც ცეკვა გასაგებია შენ რომ ნიჭიერი ხარ ეგ ყველაფერი გასაგებია მიმიკები შენა მიმიკები მაგვიყოლია და ჩვენ ცეკვავდით კულისებში და მე ძალიან ბედნიერი ვარ რომ ჩვენ თამაშობთ ერთი და იგივე სერიალში მაგრამ ძალიან წარუმატებელი და უბედური რომ ჩვენ არ გვაქვს საერთო სცენები. ვერაფერი წინგვა. პარტნიორი. აი მე თინას მაკოცე. სანამ გადავალთ ექსპერტებზე, ეკრანზე ჩანს რომ ახლო არიან ეს ადამიანები ერთმანეთთან, რაც ნიშნავს იმას რომ თქვენ ძალიან უნდა იაქტიუროთ, იმიტომ რომ ორივე გუნდი არის ძალიან ძლიერი და კონკურენცია უმაღლესი. ნამდვილად. და ახლა მე ვთხო ბატონ ექსპერტებსა და ქალბატონ ექსპერტს შეაფასონ ჩვენი უნიჭიერესი ვანიკო.